ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ისტორია, თორე დამსგავსებით იმ ადამიანს, რომელსაც სახელი შეცვლილი აქვს, საკუთარი გვარი არ იცის და დაბადების დღე სულ სხვა რამე უწერია, ვიდრე რეალურად არის, ხო? 26 მაისს გელაპარაკებით. ეს არ არის ჩვენი დამოუკიდებლობის დღე, მარტივად ახსნით ძალიან. დღესაც ეგრე რაღაცზე გახკიოდა კობახიძე, დამოუკიდებლობის აღდგენიდან 35 წელი გავიდა. რომელი დამოუკიდებლობის აღდგენიდან 9 აპრილს გამოაცხადა ზვიადგამსახურდიამ, ხო? ხო. აბა 26 მაისი რა შვაში არის? ზვიადგამსახურდიამ 1991 წლის 9 აპრილს აღადგინა დამოუკიდებლობა. ეს არის ჩვენი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დღესასწაული. ჩვენ ხომ არ ზეიმობთ დამოუკიდებლობის 108 წლის თავს, ხო? 1918 წელს 26 მაისს გამოცხადებულს. არ ზეიმობთ იქიდან გამომდინარე, რომ 70 წელი დაპყრობილი ვიყავით, ანუ ეს არ არის ჩვენი დამოუკიდებლობის 108 წლის თავი. ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ სახელმწიფოებრივი 35 წლის წინ, 9 აპრილს. აი ეს არის. ეხლა რატომ დაამკვიდრდა ეს თარიღი, ვიცით, მაგრამ მე მგონი შეხსენებაც კარგი არის. ზვიადგამსახურდიას მიერ გამოცხადებული 9 აპრილის დამოუკიდებლობიდან გამომდინარე 26 მაისი არავის არ უზეიმია საქართველოს შესდღე იყო პირველი საპრეზიდენტო არჩევნების, ანუ ზვიადგამსახურდიას პრეზიდენტად არჩევის დღე. შევარდაზე მიზეიმა მომდევნო წელს უკვე 26 მაისი დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ ზვიადგამსახურდიას მიერ გამოცხადებული 9 აპრილის ხომ არ იზეიმებდა პუჩისტი იუდა. და აი ამას მერე მოყვება ესე რა 1992 წლიდან 26 მაისიდან ყველა პუჩისტური მთავრობა მას შემდეგ ზეიმობს 26 მაისს ამ დღესასწაულს. ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აღრევა საკუთარ ისტორიაში და საკუთარი გვარსახელი და დაბადების თარიღის არ ცოდნა და იმიტომაც ავართ ამ დღეში. ანუ უნდა გავასწოროთ ისტორია. ამას არ ვლაპარაკობ ვიღაცას ნიშნის მოგებით. ასია, ფაქტია ეს. და თუ რამე საწინააღმდეგო გვაქვს იმეს, აგერ ბატონო კომენტარებზე დაწეროს, ხო? ჩვენი დამოუკიდებლობის დღე არის 9 აპრილი. თორე მაშინ გვეზეიმა, ავიცი, 3000 წლოვანი დამოუკიდებლობის დღე. ხო არ ზეიმობთ ამას? ზეიმობთ ახალს. სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დღეს. 9 აპრილია ეს, მეგობრებო. ზვიადის ზიზღით არ უნდა გადავწეროთ ისტორია და საკუთარი გვარი და სახელი და დაბადების თარიღი არ უნდა შევცვალოთ, მე მგონი, ხო? გავცელეთ ეს ვიდეო ბერმა ადამიანმა ნახოს. 26 მაისს კი გილოცავთ მერაპოსტავას დაბადების დღეს და ზვიადგამსახურდიას პირველ პრეზიდენტად არჩევის დღეს. ამ დღეს საერთაშორისო სწორედ საერთო სახალხო თავისუფალ არჩევნებზე საქართველოს პირველი და ერთადერთი ეროვნული პრეზიდენტი ზვიადგამსახურდია.